საქართველოს მხარდასაჭერად მორიგი ღონისძიება გაიმართა. სიტყვების ოპერაცია რუსეთის წინააღმდეგ ამჯერად ქუთაისიდან გაიხსნა. მოსწავლეებმა გასულ საზოგადოებას ქართულ და აფხაზური ურთიერთობების შესახებ საკუთარი ვერსიები დაუბრუნეს. ღონისძიება საგრებულოს წევრები ეხებოდა. ოპერაცია საქართველოს ჩვენია. ამ დავითის დღეს მე-15 საჯარო სკოლაში ღონისძიება გაიმართა. საღამო, რომელიც პატრიოტულ თემატიკას ეხებოდა, სკოლის დირექციის ორგანიზებით ჩატარდა. ღონისძიებაში ძირითადად მე-9 მე-11 კლასის მოსწავლეები მონაწილეობდნენ. დამსწრე საზოგადოება და ბავშვები თავიდან მამა ექვსმენ დალეცა. გაგვიშვა სურვილი, რომ გაგვეპროტესტებინა ის მოვლენები, რაც დაგვატეხა რუსეთმა ამ ბოლო აგვისტოს 5 წლის განმავლობაში. ეს არის ესეთი მოუღებელი ვანდალიზმი, გასაგებია რუსეთთან წლების და საუკუნეების განმავლობაში რასაც იკეთებდა და ახლა ამ ბოლო პერიოდში მან აშკარად გამოავლინა ეს ყველაფერი. და ჩვენ უფლება არ აგვაქვს ერთად არ და ერი და ბერი. ბავშვობა ძალიან გამეადინეს, მასალა დამყიდა, ასე რომ პრობლემას მასალა არ იყო. ჩვენ უბრალოდ ავკინძეთ აზრობრივად შევაჯერეთ ერთად, ბავშვებთან ერთად და მე ვფიქრობ, რომ ნორმალური ღონისძიება გამოვიდა. საღამო სკოლის მოსწავლეების მიერ წაკითხული მოხსენებები გაიხსნა. ქართველების, აფხაზებისა და ოსების ისტორიულ ურთიერთობებზე მოსწავლეებმა ფლად ისაუბრეს. ყველა 15 ტარდება ჩვენ სკოლაში ესეთი ღონისძიებები და წინააღმდეგობას უხარებთ რუსეთს. ჩვენ გავიმარჯვებთ აუცილებლად. საქართველო უპირველეს სწორისა. საქართველოს გავმარჯვა! ჩემი ღონისძიება დაკავშირებული არის იმ მოვლენებთან, რომლებიც განვითარდა ამ ბოლო წლის ჩემი დაკავშირებით. ჩვენ მხარდაჭერას ვიხარებთ საქართველოს. საღამოს ქალაქის სხვა სკოლების დირექტორები და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები ესწრებოდნენ. ბავშვების მიერ ნათქვამი ფრაზა „საქართველო ჩვენია“ მათთვისაც ამაღელვებელი აღმოჩნდა. მივესალმებით ბავშვების მხრიდან ასეთ გამოხატულებას, რა თქმა უნდა, ცუდია, როდესაც სკოლის მოსწავლეებს უწევთ ისეთი აქციების გარემო, რაც მოწოდებები არის აგრესიის შეჭირებაზე, ეს ალბათ უნდა გარდაუვალოს ღონისძიების სიყვარულს და მეგობრობაზე და არა აგრესიის შეჭირებაზე, თუმცა სამწუხარო რეალობაა და ვერ გავექცევთ და ამას ეს გამოხატულებას ამ ბავშვებთვის ვპოულობ. ჩვენ ჩავთვალეთ, რომ საჭირო იყო ის, რაც დღეს ამ სკოლაში კეთებოდა, საჭირო იყო, აუცილებელი იყო და გარკვეული ტექნიკურ უხრით ჩვენ ფარში დავუდებით ამ სკოლას და ეს ყველაფერი, როგორც ხედავთ, რეალურად აჩვენებს იმ სახეს, რაც მოხდა უშუალოდ აი აგვისტოს მოვლენების დროს. მსგავსი ღონისძიებები ქუთაისის მე-15 საჯარო სკოლაში რეგულარულად იმართება. დღევანდელი საღამოს ისინი საქართველოში აგვისტოს თვეში განვითარებულ მოვლენებს გამოეხმაურნენ და რუსეთს კიდევ ერთხელ უთხრეს,